ანონიმურობა ძველი ლათინური ტერმინიდან მოდის და ნიშნავს, რომ უნდა შევინახოთ სრულიად უცნობად იმ ადამიანის პიროვნება, რომელიც მოდის ჩვენთან სხვადასხვა კონსულტაციის მისაღებად, ტესტირებისთვის თუ ასე შემდეგ. ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას გვაქვს იმის ფუფუნება, რომ მივიღოთ ესე ხალხი და დავეხმაროთ მათ მეოცე საუკუნის ბოლოს, როდესაც IV ინფექცია გაჩნდა ევროპაშიც და ამერიკაშიც, ხშირად იხენებდნენ ამ ტექნიკას, რათა ადამიანებისთვის მოეზიდა და წაეხალისებინა ტესტირებაზე მისვლის შანსი. როგორც მოგახსენებათ, სხვადასხვა დაავადება, სხვადასხვა ჯგუფები არის ძალიან მაღალი სტიგმის ქვეშ და ეს სტიგმა ძალიან გუნავს სრულიად, განსაკუთრებით ეს იგრძნობა იმ მაღალი რისკ ჯგუფებისთვის, სანაც ვისანაც ჩვენ მუშაობთ. დაავადებიდან გამომდინარე ადამიანზე წარმოდგენ, მისი უმცირესობის მიმართ მიკუთვნებულობაზე ამ ადამიანის შესახებ უკვე აზრი აქვს ჩამოყალიბებული, გამზადებული, რაღაცა ჩარჩოებში მოქცეული და მხოლოდ იმით საზღვრავენ. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე დიდი უმეცრების პირველადი ნიშანი. დაავადებების ეშინოდათ მაშინ, როდესაც არ იცოდნენ ეს დაავადება რას იწვევდა, როგორ გადადიოდა, რატომ იყო, რა იყო ამის მიზეზი, ადამიანის პიროვნულ ცვლილებას როგორ იწვევდა და ეს ყველაფერი ხდებოდა შუა საუკუნეებში. და იმ დროს, როდესაც არ იყო განვითარებული ზოგადად არც მედიცინა და არც განათლება არ ქონდა, მეცნიერებები არ არსებობდა. თუ შენ რაღაცა განსხვავებულობა გახასიათებს, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მე უნდა მიყუროს, ან გამკიცხოს, ან შემიცოდოს. არც ერთს მივემხრო რა არც მეორე. სამწუხაროდ პანდემიაში ძალიან ბევრმა დაკარგა სამსახური და მათ შორის იყვნენ ჩვენი ჯგუფების ქვიარ ადამიანები, ვისანაც ჩვენ მუშაობთ და ჩვენ ასევე მუშაობთ კომერციულ სექსის მუშაკებთან. არა და ეს ხალხი თავისი მუშაობით არჩენს ოჯახებს და საკმაოდ ხშირად მრავალრიცხოვანს. უმრავლესობა არის გაშორებული, ყავს დედა და მამას არჩენი და დამატებით შვილების არჩენი, სახაცა ფულს აგზავნიან, ქირით ცხოვრობენ, ასევე დაიკეტა რესტორნები, კაფებარები და ბევრი მსგავს სასტუმრო და მსგავსი სერვისის მომსახურებების რაღაცა დარბაზები სხვადასხვა. შესაბამისად ეს ადამიანები კიდევ ერთი დიდი ფენა, რომელიც დარჩა უმუშევარი. და პლუს კიდე ამ ადამიანებს ხმამაღლა თქმის, ამ პრობლემის ხმამაღლა იდენტიფიცირების ძალიან რთული რაღაცა წინაღობები უდგათ ამასთან მიმართებაში. თვითონა ეს პანდემიის პრობლემა ყველაზე აისახა, მაგრამ განსაკუთრებით აისახა იმ ადამიანებზე, ვისაც სპეციფიური სამუშაო აქვს. როგორც კი თავიანთ იდენტობას გამჟღავნებენ, ესე ეგრევე იბლოკება ყველა სახის სამსახური მათ წინაშე. ხელისუფლებასთან მიმართებაში ბევრი რამე არ შეცვლილა, გარდა იმისა, რომ აი რაღაცა მაგალითად ძალიან ტრაბახობდა ეს ხელისუფლება, რომ მივიდა, რომ მოვიდა, რომ მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და მართლაც ყველას ძალიან გაგვიხარდა. მაგრამ ამის საპირწონედ რატომ ვუგრძალავთ, რატომ ვურჩევთ, რომ არ არის ამის დრო? კი მესმის ძალადობისგან ვიცავთ, მაგრამ შვილს უთხრა, რომ იცი რა შვილო, გარეთ არ გახვიდე, მე დღეს ვერ დაგიცავ და იქ რაღაცა მგელია და ის მგელი შენ შეგჭამს და ამიტომ შენ გარეთ არ უნდა გახვიდე. მაშინ რატო ხარ მშობელი, თუ შენ შვილს ვერ დაიცავ ამ ელემენტარულ რაღაცა? შენ ხარ სახელმწიფო, შენ გაქვს ძალაუფლება და შენ არ შეგიძლია დაიცვა უმცირესობა, ხო? ანუ ადამიანები, ვინც არის მცირე რაოდენობით, რომლებიც არც არ შავენ, უბრალოდ თავიანთი თავის ჩვენება უნდათ. და რა შეიცვლება ამითი, რომ თავიანთი თავი აჩვენონ? ვის რა დაუშავდება? ნახეთ, რამდენი ადამიანი გალახეს ქუჩაში. ნახეთ, რამდენი ადამიანი გახდა მკვლელობის მსხვერპლი და სახში შეუვარდნენ. ზუსტადაც ამას წინათ გადაცემა შევესწარი, სადაც საუბრობდნენ, რომ ვინ უვარდება სახში, ზუსტადაც სახში უვარდებიან, ზუსტადაც ქუჩაში თავს ესხმიან. ეზღუდება სერვისები, ეზღუდება თვითგამოხატვის უფლება, იწვევს ეს უფრო მეტ ჩაკეტილობას და ჩაკეტილობა არავისთვის კარგი არ არის. აგრესია და ძალადობა ბადებს აგრესიას და ძალადობას.